არა ბავშვები ვერ დიდხანს ვერ ცოცხლობდნენ, იმიტომ რომ ბევრი რამე არ იცოდნენ. და დღესაც ჩვენ შევხვდებით რაღაცა თემას, როდესაც წამლის ნაცვლად მაგალითად შეიძლება რაღაცა ნახარში დაალევინონ ადამიანს. ანუ ეს ტრადიციული მედიცინა და ამიტომ ყველაფერი ტრადიციული კარგი არ არის. ანუ ჩვენ რომ ვამბობთ, ჩემიაც რა თქმა უნდა, ჩვენ რომ ვამბობთ, რომ ბავშვები ახლა რაღაც ფსიქოლოგიური ინსტიტუტების და ვიდეო გაკვეთილების და ასე შემდეგ ბავშვები იზრდებოდნენ და ჩვენც ესე გავიზარდეთ, ხო? მაგრამ არის ერთი რაღაც დაემატა, აი ეს ინტერნეტი რო ახსენე, ჩემი აზრით არის პრობლემა, რომ ინტერნეტმა გახსნა საზღვრები და ჩვენ მოგვიწია კომუნიკაცია ესეთ ადამიანებთან, კავშირი ესეთ ადამიანებთან, ვისაც მანამდე საერთოდ ვერც ვნახავდით ვერასდროს. ხო, მაგრამ ეს ინფორმაცია, რასაც შენ იღებ დღეს, გქონდა წარმოდგენა ერთი 10 წლის წინ, რომ ეს ინფორმაცია სწრაფად მიიღებია. ეს ხო საშიშიც არის. ანუ ჩვენ რო შვილებს ვზდით, მე მგონია, რომ ჩვენ პირველ რიგში უკვე თუ ჩვენი მშობლების პრიორიტეტი სხვა რამე იყო, დღეს ჩვენ პრიორიტეტი ჩემ თავს რო უყირდებ, რა არის ზედმეტი ინფორმაცია არ მიიღოს, ანუ საშიში ინფორმაცია არ მიიღოს. ადრე ეს იყო ეზოში, მაგალითად, ან ეს იყო სკოლაში, ან ეს იყო წრეში არ მოხდეს და ბებიაჩი მიდა ნარკომატს არ გაეკარო, ნარკომატები და ეხლა ნარკომატი სპეციალ ეხლა ინტერნეტში ისეთი რაღაცები ხდება, რომ ეს ყველაზე დიდი საფრთხე ეს არის, ხო? ანუ ჩვენს ქცევა შეგვეცვალა და დაგვჭირდა ალბათ მეტი სპეციალისტის ან მეტი რაღაცის საკითხი. ჩართულობა დაგვჭირდა სხვა ადამიანებს. მე თუ არ გამეჩერდა ამ თემას, მე ესე ვიქეთ ვიდეო მაინც, რომ თავარი წამყვანი მანდარი შენ, როგორ შენი მაგალითი. გეუბნები ძენი კაცია თქო ეს. მანდარი, თავარი წამყვანი მაინც ეგ არის. კი, არის გაშემთხვევები, რომ გაგექცევა მაინც და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად, როგორ ზალდატანებით კი არა, უბრალოდ შენი ცხოვრების წესით რა, რომ ეს მაგალითი დაანახო, შობელი როცა ხარ, გოგო იქნება თუ ბიჭი მშობლობა არ აქვს. მაგაში გეთანხმები, თუმცა მე ესე ვფიქრობ. დღეს დღევანდელ გადაცემაში ჩვენ არა მარტო. მაგრამ ბოდიში და შობელი, შობელს თუ ხელში ავტომატი უჭირავს და მარტო ყანწი და სხვა არაფერი რა გავაკეთებ. ნუ იმას გულისხმობ, რომ არის მშობლები, რომელიც მაგალითად ორიენტირებულია მხოლოდ და მხოლოდ გართობაზე, დალევაზე და რაღაც ისეთ თემებზე, რომელიც შეგვიძლია. თუმცა ეს საუბარი ამას არ პატიობს ბასა. ზომიერება, რასაკეთებთ, მაშინ რასაკეთებთ? მაშინ აი ხა მომისმინე რა. რასაკეთებ, არა, მაშინ გაჩენხა გამოვალ მდგომარეობა. არა, გეტყვი რასაკეთებ. თუ мама ის არის ნარკომანტი თუ რაღაცა და ავტომატი უჭირავს და იმაშება, არ ვიცი, ეს უკვე რა უნდა გა? არ მიუშვა ჩობელი მე. საზოგადო რა უნდა გა? როგორ მიუშვა რა როგორ უნდა ჩაერი? ეს გარემოზე ვიძახი. ხედავ. ღმერთო, რართულია მამაკაცებში გადაცემის საფარა ორ მამაკაც შორის. აა ეს ისე თემა რომ ამაზე იქნება რეგულარული გადაწყვეტილია დიმა ეგ. ეს არის სკოლა და ეს არის საზოგადოება რომელიც ერთვება, რომელიც ჩვენ ანუ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემა გვაქვს განათლებაში, ეს იმიტომ კი არა გვაქვს პრობლემა, რომ ნაკლები წიგნი წაიკითხო ვიღაცა, მაგრამ იმიტომ რომ ღირებულებები, რომელიც შეიძლება ჩამოუყალიბდეს ადამიანს, ჩემი აზრით, ეს ღირებულებების კითხვის ნიშნის დაყენება ხდება და ღირებულებების ანუ სწორი ღირებულებები დგება საფრთხის ქვეშ და ეხა იქ მივდივართ, რა არის სწორი ღირებულებები, ხო? ეს უკვე სხვა თემაა. თუმცა ეს სხვა გადაცემის თემა არის, დღეს ჩვენ საუბრობთ მარტო. ესე მე გეთანხმები, რატო არის რომ კარგ როგორ შვილი ნახე, როგორ დედა ნახე, ეს ეს თემა რა თქმა უნდა. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ბავშვი იზრდება არაჯანსა გარემოში, რას უკეთებთ ამბავს, ხო? ამ შემთხვევაში არის პრობლემა და გადა თუმცა არსებობს ოჯახები, სადაც ერთნაირად ზრდიან ორივე შვილს, ანუ დამოკიდებულება ერთია, პრიორიტეტები ერთია, ფასეულობები ერთია, თუმცა აქედან ერთი სულ სხვა გზაზე მიდის და მეორე სულ სხვა გზას ირჩევს. ამიტომ ესე კონკრეტულად ჩვენი რაღაცა უნივერსალური მეთოდები არ ნიშნავს, რომ ბავშვი ისე გაიზრდება, როგორც გვინდა ჩვენ. რა ხე სათქო? უნდა რა უბრალოდ. მიდი, უცებ, უპასუხე. მას. მაგდროს, მაგიცს არის ოჯახი, მაგიცს არიან მეგობრები. ესე ვთანხმდებით ამაზე. ხო, აბა ეხა რას შვებით ჩვენ? მიდი ნანიკო. სკარე მო ყველაზე სკოლა, ნანიკო ბოდიში რა. ყველაზე ანუ მოუძე მეგობრების იმედზე, ეს როგორი ეცე შუა საუკუნე მეგობრები და ოჯახი გავიგე, მაგრამ სკოლა რისთვის 10 წელი ჩვენ და მომისმინეთ დიმა. 10 წელი ბავშვი რო 6 წლიდან 16, 17, 18 წლამდე დადის ინსტიტუტში. ეს ინსტიტუტი თუ მორყეულია, ვერაფერი ვერ უშველეს. რა თქმა უნდა, თანაბრად უნდა იყოს ყველაფერი. ოჯახიც, ბებია ბაბუაც, მეგობარიც, გარემოც, ტელევიზიაც, რა თქმა უნდა, ტელევიზიაში თუ ცარიერი ხალხში თავი უჭირავს და მეორე ხელი შენ განიწყება მაინც. რა თქმა უნდა, ოჯახიდან იწყება, მაგრამ ინსტიტუტი ხავჭერდე? ორი წამი უბრალოდ დღეს მარტო ამ თემაზე არ ვისაუბრებ ჩვენ. ჩვენთვის საინტერესო ბავშვი როდემდეა ბავშვი? ანუ როდის ხდება მშობლიდან ბავშვისთვის მინიჭება და ლეგიტიმაცია თავისუფალი ცხოვრების? გარდა ამისა ჩვენ ვისაუბრებთ ოჯახებზე, სადაც მეტნაკლებად მატერიალური შესაძლებლობა მათ აქვთ, თუმცა მათი შვილები ნოლიდან იწყებენ და არ სარგებლობენ იმ პრივილეგიით, რომელიც უკვე ოჯახს აქვს. თუმცა პირველ რიგში მე მინდა ჩემი მაგალითი მოყვე, მე ძალიან ხშირად მიფიქრია იმაზე, რას ვაკეთებ სწორად ჩემს თულთან მიმართებაში და რას არა. და ერთჩვენიერ დღეს მოხდი ბუშეთში შალვა ამონაშვილის ლექციაზე, სემინარზე, სადაც უამრავი კითხვა მქონდა. თუმცა როგორც კი ბატონმა შალვამ საუბარი დაიწყო, მე პირველ სამ წერადებაში გამიქრა ყველა სიტყვა და ბატონმა შალვამ თქვა:
თქვენ შვილებს კი ნუ აღზრდით, თქვენი თავები აღზარდეთ. აი ძიმა, მაგითა ოჯახიდანი კაცია. და შემდეგ ბავშვები თქვენი სურათ ხატებით და თქვენი მაგალითებით გაიზრდებიან. ამას ეხება აქ შედის ალბათ ის პრიორიტეტები, ის ფასეულობები და ის რაღაცა პატარ-პატარა ჩვენი ეგოისტური მოთხოვნილებები, რომელიც გვინდა რომ შვილებს გადავცეთ. მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო ჩვენი სტუმარი დიდი შალვა ამონაშვილის, შვილიშვილი, რომელიც ჩვენთან სტუდიაში ახლა ორსულად მოვა და მას უცელში შვილთაშვილი უძის, ანუ მეოთხე თაობა ამონაშვილების, რომელიც ასე ღირსეულად აგზელებენ დიდი შალვას გზას. ნინო ამონაშვილების აკადემიის დამფუძნებელი. მე მიგაღრიშნო რომ მე ბატონ შალვა მასალა და რაღაც პერიოდი პირველ ექსპერიმენტში ქონდა ჩვენ შეხება და ძალიან კაფიო და კარგად მასოს თითოეული ჩვენი შეხვედრა. უსმენდი ჩვენ საუბარს? კი, კი, უსმენდი. მე ხა ჩვენ ისე ხორტა ვიდეო. ჩვენ ერთადზე ვარ, ჩვენ განვისთით, რას განვისთით? მე ესე ხვდები რომ ეს თემა გამოდნა ჩვენს სამუშაო ოთახში და როდესაც განვიხილეთ და ვიკამათეთ და ვიდავით იყო ესე თემა რომ არსებობენ ინსტიტუტები და ინსტიტუციები, რაში ჩვენ ფულს ვიხდით, როგორც ვთქვათ, სკოლა, როგორც არის ინსტიტუტი, უმაღლესი, როგორც არის პროფკავში, პროფტექნიკური და ჩვენ პროფკავში, პროფტექნიკური. არის ოჯახი და არის კიდე გარემო. ხო ესეა? ეხლა სად არის, სად გადის ის ზღვარი, კითხვაზე გადავალ, ხო ესეა? გადადი, კი. სად არის ის ზღვარი, როდესაც ჩვენ ჩვენი შვილები უნდა სწორედ აღზარდოთ. ანუ რა არის აღზრდა? რა არის სწორედ ეს უკვე სხვა თემა, სხვა განწყობა. ხო, სორი კითხვა დავსვი თუ ძალიან კი, სორი იყო, არ ჩაქქოლა. იმა შეასპეთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მიხარია თქვენთან ერთად რა ვარ. აა მე გეთანხმებით, რომ სწორი აღზრდა შორს წაგვიყვანს, იმიტომ რომ სწორი ზოგადად ყველა ადამიანის სწორი და არასწორი რა არის, ხო? აა ხო, ზოგისთვის ახლა შეიძლება მიზანი რა მაქვს მე ბავშვის აღზრდისგან, ზოგმა შეიძლება უნდოდეს, რომ ბიზნესმენი აღზრდოს, ზოგ შეიძლება უნდოდეს, რომ უბრალოდ კარგი ადამიანი აღზრდოს, სწორი იმისთვის სხვა არის, იმისთვის სხვა არის, ამიტომ სწორი აღზრდა რა არის, ცოტა რთული საკითხი. ეს კითხვები მქონდა მე ბატონ შალვასთან პირველად რომ მოვხდი ბუშეთში და მან ისე უნივერსალურად ეს ყველაფერი დაალაგა და მითხრა: მოეშვიო, შენთვის მთავარია რომ ის კარგი ადამიანი გაიზარდოს, იყავი კარგი შენ და იქნება შენი შვილიც კარგიო. ეს ჩემთვის იყო, რა იცი, მე თითქოს გავიღვიძე, ანუ რაღაცა ყველაფერი ახლიდან დავინახე, ჩემი ხედვა შეიცვალა და მას მერე მე ძალიან დამილაგდა ურთიერთობა ადამიანებთან და კონკრეტულად ჩემ შვილთან. მე ზოგადად ზოგადად მწამს რომ არამარტო ჩვენ ბავშვებთან, არამედ ნებისმიერ სხვა ადამიანთანაც ზუსტად ასეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს. როგორც გვინდა რომ ჩვენ მოგვექცნენ, ისე მოექცეთ სხვებს. როგორც გვინდა რომ ჩვენი შვილი იყოს, ისეთები ვიყოთ ჩვენ. ძალიან კარგი პრაქტიკული სავარჯიშო გვაქვს ხოლმე მშობლებისთვის სემინარებზე, როდესაც მოდიან. რომ წარმოიდგინონ თავისი შვილი 30 წლის შემდეგ როგორი უნდა რომ იყოს და ჩამოწერენ ეს ზუსტად ძალიან დეტალურად მახასიათებელს. ანუ მატერიალიზაცია ხდება შემდეგ ამ ჩვენი სურვილის. მე გვერდით ვაწერთ ჩვენ რამდენად ვაკმაყოფილებთ ფილებთ აი ამ კრიტერიუმებს, რომელიც ჩამოწერეთ. აი მაგალითად მინდა რომ ძალიან კეთილშობილი გაიზარდოს. და მე რამდენად ვარ კეთილშობილი და საერთოდ აი ამ კეთილშობილებას მე თუ ვარ, რამდენად ვაჩვენებ ამ ბავშვს. ეს კიდე მეორე საკითხია. შეიძლება მე ძალიან კარგი ადამიანი ვიყავ, მაგრამ ჩემი შვილი ამას თუ ვერასდროს ვერ ხედავს, ან მე ვერ მხედავს, ან აი ამ ჩემთვისებას ვერ ხედავს, ამაში ნაზრი არ აქვს. მოყოლა შეიძლება რომ საღამოს რო დაждებით, რომ რაღაცა უთხრა, რომ ეს არა მართლა ვაბობ, რა მე ხამ ყოველგვარი პიარებიც ისა ვარ. დიდათ მოხილული არ ვარ მაგითი, რომ აი მე ამას გავაკეთე, მოგონთ აი ხო ვაჩვენოთ. არ მაგ ხო არ შეგიძლიათ რომ აი თქვა მოუყვეთ ხო? თან ახლა ამ ეპოქაში სადაც იძულვილი დალადობას უტრიალებს ყველგან, ყველაზე მთავარი პირველი დაბიჯები ის ხო არ არის რომ პირველ რიგში ადამიანის სიყვარული სხვისი პატრიოტიზმა ვასწავლოთ და მეორე დანარჩენზე ვიზრუნოთ უკვე. ხო, კიდევ ერთხელ, ჩემთვის მე გეთანხმებით, რომ პირველ რიგში ადამიანი ადამიანად უნდა ჩამოყალიბდეს და კარგი ადამიანი იყოს და ამისკენ უნდა ვიხწოდეთ. ა მიზანი თუ რა გვაქვს ახსნის, ყველა მშობელს სხვადასხვა ექნება. მოყოლას რაც შეეხება, საუბარი რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნაწილი არის თუ ოჯახში ახსნაზე, ცოტა კითხვიდან გადაუხვიეთ. მაგრამ ოჯახში ახსნაზე თუ არის, რა თქმა უნდა კომუნიკაცია და საუბარი ძალიან მნიშვნელოვანი არის. მაგრამ აღზრდა თუ აღზრდა გვინდა, მაშინ ეს უნდა მოხდეს სურათ ხატებს ვეძახით ჩვენ, რომელიც შეიძლება სულ 10 იყოს ბავშვის ცხოვრებაში, მაგრამ ისეთი შთამბეჭდავი და ისეთი დამამახსოვრებელი, რომელიც მას აღზრდის მერე მომავალში მთელი ცხოვრების განმავლობაში. სწორ ორიენტირს მისცემს. ორიენტირს მისცემს. აღზრდა ხო ზოგადად გრძელვადიანი პროცესია. რა სურათ ხატებია? როგორ ყალიბდება ხო ეს სურათი? რა რა სურათ ხატები, როგორი რაღაცა არის ისეთ, ანუ ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი რაღაცა, რომელიც ბავშვი შეიძლება ჩარჩეს აი
დაინახა სიტყვაზე დედამ როგორ ეს თეორიულად ვამბობ ხო ვიღაცა გაჭირვებული არიან და როგორ აი ბავშვთან ერთად ადგნენ რაღაცები გამზადეს ამ ოჯახისთვის შეაგროვეს რა ოღონდ ამას ხედავდა ერთი ესეთი მაგალითი ჰქონდა ძალიან ესეთი ნათელი კახეთში ერთი ოჯახი იყო ჩამოსული ჩვენთან და მოკეთ პრობლემა ჰქონდათ რომ ჩვენი შვილი ძალიან უსაქმურიაო და არც მეცადინეობა უნდა არაფერი არ უნდაო და ჩვენ კიდევ სულ მუშაობთო დედაც მამაც ორივე სულ ესეთი დაკავებულები ერთად აი რატო არისო ეს ბავშვი ესეთი უსაქმურიო თუ მაგალითებით იზრდება ბავშვი და მე საუბრის დროს თვითონვე აღმოაჩინეს რომ ეს ბავშვი ვერასდროს ვერ ხედავს ეს მშობლები რას აკეთებენ იმიტომ რომ დილას რომ დგებიან ესენი ერთად საუზმობენ ეს მშობლები მიდიან სამსახურში და საღამოს მოდიან ერთად ჭამენ და ამისიქით კიდევ დასასვენებლად დადიან ერთად ანუ ბავშვი მშობლებს ხედავს დასვენებულ გარდა ბავშვი სამსახურში ხო არ წამოვიყვანდა ხო არ ვაჩვენებ რეალურად რომ მე მაგარ ეგუნა მეკითხა ბოდიშ ეგუნა მეკითხა რა აი თქვენ რო თქვი რაღაცას ვაკეთებ მიმაქ ვიღაცას მე რატო არ შეიძლება რომ ეს ბავშვი ჩემთან ერთად იყოს ნუ ვის როგორ აქვს ამ საშუალება ძიმა ვიღაცას აქვს ამ საშუალება ვიღაცას დავიგე მაგრამ ეს არის ყველაზე თავარი ალბათ თავარი რაღაცა ავიწყდებათ როგორ უნდა ატარო გეტყვით ხო როგორ ავიწყდება თქვენ როგორ უნდა ატაროთ ბავშვი სამსახურში როდესაც ბავშვმა უნდა იაროს ბახში და მე უნდა იაროს სკოლაში სამსახური არ მეკვას მე ვერ გაიგე რა ვთქვი რა როცა ვინმეს ეხმარები ის ბავშვი შენ გვერდზე რო იყოს და ერთად შენი მონაწილეებში ერთად რო წასული ეს არის აუცილებელი ელემენტარული რაღაცა მე მაგალითად პირადად და ბევრი ჩვენი ნუცა მაგალითად არ ყავდა ძიძები და ამიტომ მე სამსახურის და ყველაფერი ისე მქონდა აწყობილი და მოწყობილი რომ ჩემს შვილთან ერთად გამეტარებინა ყველა წუთი. ამან საბოლოოდ რა შედეგი გამოიღო, ამას ალბათ ცოტა მერე ნახავ, მაგრამ ყოველას აქვს საშუალება სურვილის შემთხვევაში ბავშვთან ერთად აკეთოს რაღაცა. რაღაც მომენტში მაინც ხო გამონახოს დრო. ჩემი პირადი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო ხა, ჩემი შვილი 14 წლის არის და ყოველთვის გვაქვს აი ესეც ყოველ შაბათს ხა სკოლაშიც დადის, რაღაც სპორტზეც დადის, არ ძალიან დაკავებულია, ვერ ვიტყვი რომ თავისი საქმე არ აქვს. მაგრამ შაბათობით მოდის და ჩემთან მუშაობს. საღამოობითაც მუშაობს ესე თავისი სურვილით. საღამოობითაც ერთ-ერთი ჩვენი თანამშრომლის ასისტენტია. და მას როდესაც რაღაცები ჭირდება, უგზავნის ეს ამზადებს, უკეთებს. ანუ არ არის აუცილებელი რომ ბავშვი ჩამოვაშოროთ ბახს ან სკოლას. ხო, პარალელურად შეიძლება. აქამდე კარგად ყავთ ვიყვანილი თქვენ. მაგაზია ლაპარაკი. აღზდა იწყება. თვითონ მოინდომა ხო ეგ? მოსვლა თქვენთან საღამოს მუშაობა. არ გონია რომ ძალით ეხლა რომელიმე ის დაეჯინა. არა, აღზდა ზოგადად იწყება. მე ესე ჯერა ბავშვი სანამ ჩაისახება მანამდე. ამიტომ რა თქმა უნდა ხა 14 წლის რო იქნება წამოეხა ძალით ჩემთან სამსახურში, ამაზე მაგრამ ნიცა ნინო მე მახსოვს ბატონმა შალმამ თქვა რომ ძალიან ნუ დაიტურთებით მშობლები იმიტომ რომ თქვენი შვილის აღზრდა გრძელდება ის რომ გადის სახლიდან თქვენ თუ არ ეკონტაქტებით არზდით თქვენ შვილს ლიფტში შეხვდება მეზობელი და ის არის მისი აღმზრდელი გარეთ გავა შეხვდება კიდე ეზოში მეგობარი ის არის ანუ აღზრდა ეს არის მუდმივი პროცესი რომელიც არ წყდება და ჩვენ მშობლები ამას ვერ გავაკონტროლებთ ჩემი შვილი გზაში დღის განმავლობაში ვის გადაეყრება თუმცა მთავარი მაინც ისევე სურათ ხატები რჩება ეხა თქვენ როდესაც გაქვთ ეს ფუფუნება როდესაც თქვენი ბაბუ არის შალვა შემდეგ არის мама პატა არის თამრიკო ხართ თქვენ აკადემია ასეთ დროს შეიძლება რომ ეს ძალიან რბილად და კი აი უმტკივნეულოდ ხდება თქვენი აღზრდა და თქვენი ბავშვების ჩამოყალიბება კარგ ადამიანებად. თუმცა დარწმუნებული ვარო, თქვენს ოჯახშიც იქნებოდა რაღაც ისეთი პრობლემები, რაზეც ოჯახურად დამსხდარ ხართ, მიუხედავად იმისა, რომ შალვამონაშვილს რამხელა გამოცდილება აქვს და ბოლო-ბოლო დამფუძნებელი ან პოზიტიური აღზრდის. მაინც პრობლემები იჩენს ყოველთვის თავს. აი როგორ უნდა მოვერიოთ, აი ჩვენი შვილების რაღაცა გაუგონა ახირებას, რომ მას რაღაცა უნდა, ან უბრალოდ სკოლაში წასვლა არ უნდა. უნდა მიუშვათ, ან უნდა დავსაჯოთ. თუ ბუდას პრინციპით მიუდგეთ, თუ როგორც იმპერატორს ისე დავეკონტაქტოთ. ძალიან ბევრი სხვადასხვა აღზრდის მეთოდები არსებობს. კი, აღზრდის ბევრი სხვადასხვა მეთოდი ნამდვილად არსებობს. პრობლემა ყველა ოჯახში არის, მით უმეტეს ბავშვის აღზრდა ძალიან კომპლექსური და მე თუმკეთ რთული პროცესი არის, როგორც ჩვენ თვითონ იყო არ სრულდება, ანუ სულ პერმანენტულად მიმდინარეობს, სადაც არ უნდა იყოს ბავშვი და ამიტომ ოჯახი ვერ იტყვის, რომ მე ვზრდი მარტო ჩემ შვილს. ბავშვის აღზრდაში დაკავებულია გაჯეტიც, რომელიც ხელში უჭირავს, მეგობარიც, სკოლაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო?
ეხა პრობლემები როგორ არ ქონია, მით უმეტეს ახლა ბევრი გარდატეხის ასაკი აქვს ბავშვში, კარი 2 წლის ასაკი, 7 წლის ასაკი, ეხა საერთოდ ადრე დაიწყო უკვე თამაში. გარდატეხის მესამე ეტაპის ბავშვში ჩამოიწყო გარდატარებულები არის. ხო, მე არ გაგაცხო, ბოდიში არ გქვია. ხო, ამიტომ რა თქმა უნდა, სულ არის, აი ეს რაღაცნაირი ბალანსის დაჭერა უნდა. რა თქმა უნდა, მიუშვათ და ფეხზე დავიკიდოთ ამას, არავინ არასდროს არ ამბობს. პირიქით აქ უბრალოდ არის საუბარი, რომ რაღაცნაირი დიალოგი შედგეს ხოლმე ყოველთვის ბავშვთან. აი ისევ ერთი მაგალითი შემიძლია ჩვენი, თამუსის მაგალითზე მოვიყვანოთ ჩემი შვილი. თამუსი მისი შვილი, ხო? თამუსი, რომელიც მაშინ იყო ალბათ მე-6 კლასში, ხო, ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ აი სკოლის ისტორია არის ზუსტად, რომ ერთ დღეს მოვიდა და მე სკოლაში აღარ წავალო გამოაცხადა. ვсё, ახალიდან აღარ მინდა სკოლაში აღარ დავდივარ იცახეს. და თქვენ მე დამაძალებთ და მე არ მინდა, მაგრამ აი არ გინდა, მოდი ალბათ დავჟეთ და ვნახოთ რა ხდება. რატო არ გინდა? დავცხედეთ ესე წრეში, ანუ ძალიან თანასწორად, რაც ჩემთვის კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი არის ჩვენი თანასწორი და მე ჩვენ ვიაზ, ანუ ვითვალისწინებთ მის აზრს, რისი თქმა უნდა, ვისმენთ მის აზრს თავიდან ბოლომდე. ვისხედით, ვისაუბრეთ ესე კარგახანი ალბათ ერთი საათი მაინც. აკონკრეტებდა რატომ არ უნდა იქ რას პედაგოგთან პრობლემა იყო, ის იყო, ეს ის იყო. ბევრი საუბრის მერე იქ ჩვენ კითხვებს უსვამთ, რა მე რა ხდება? კაი, არ წახვედი სკოლაში, მე დღეს განმავლობაში რას აკეთებ? აი მე გავიდა ამდენი წელი, მე სკოლა არ დამთავრა, მე რა ხდება, ხო? ანუ აი ესეთი კითხვებით და დიალოგით ბოლოს თქვა, რომ იცი რა, მართალი ხარ ცოტა ხო, არ შეიძლება სკოლის არ დამთავრება და მე კი არ მინდაო ამ სკოლაში სიარულე, მაგრამ მოდი დამაძალეთო რა ცოტა თქვენ მარტო არ გამომდისო, ხო? და ნუ ახლა იმის მერე კი რამდენიმე წელი გავიდა და ცოტა ხანდახან დაძალებით, თანდახან თუ შეიძლება, თანდახან. ხო და ეხლა მე ვფიქრობ, რომ ეგ არის ხოლმე თავისუფლება, რაც თქვენ გააკეთეთ. ეგ შეზღუდვა კი არ არის. მე ვფიქრობ, რომ ეგ არის თავისუფლების მინიჭება. აი ესეთი რაღაცა საუბარი და ესეთი მისი გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე გამახვილება ყურადღება. ბავშვი, უნდა მივიყვანოთ რაღაცნაირად თვითონ, რომ თვითონ მიიღოს ეს გადაწყვეტილება. აიღა, ისე ბატონმა შალვა მასავლა. ნუ აი ბორში არ უნდა ჩემშულს და ვიცი რომ ეს მისი ჯანმრთელობისთვის კარგია. არჩევანი შეესთავაზა. მეთქი როგორ შევთავაზო, მას სტრაფიკობა უყარს. არა, სტრაფიკობა და ბორში კი არ დაუყენდო სასორზე. ქათმის ბულიონი და ბორში, რომელიც ორივე მისთვის სასარგებლოა. ანუ ჩვენ მშობლებს ლავირება შეგვიძლია, ხო? და მივიცეთ ისეთი არჩევანი, რომელიც მათ არ დააზიანებს. თუმცა ახსენეთ თამუსი, ის მე-6 კლასში იყო. მე-6 კლასი 13 წელია სადღაც. ხო, ეს არის ძალიან რთული ასაკი და პირველი რაც მე მენიშნა არის ის, რომ თამუსიმ იგძნო თავი სრულ უფლებიან ოჯახის წევრად მას ეკითხებიან. ეს არის გონია ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ რაღაცა მიღმა გვრჩება, გონია რომ პატარები არიან, არა? ხო, ბავშვი ზოგადად ბავშვს ჩვენ ესე წამს, რომ აქვს სამი ძირითადი მისწრაფება. ერთი არის რომ იყოს დიდი, მეორე არის რომ იყოს იგრძნოს თავი დამოუკიდებლად და თავისუფლად და მესამე არის რომ მას ჰქონდეს განვითარების საშუალება. ამის გარეშე მას არ შეუძლია. როგორც კი ჩვენ აი ამ დიდობას და თავისუფლებას მას ვუზღუდავთ და ვეუბნებით, რომ შენთვის ეს არ შეიძლება. ეს პატარა ხარ, აი ესეთი ტექსტებით ვიწოთ ბავშვებში ძალიან დიდ აგრესიას, წინააღმდეგობას. ამიტომ იმის მაგერად რომ არ შეიძლება არჩევანის საშუალება მივცეთ. აა, აუცილებლად სუპი ჭამე კი არა, ეს გინდა თუ ეს სუპი ზამპირობითი იყო, უბრალოდ. ხო, ანუ კარგი მაგალითია ძალიან. იგივე არის ტანსაცმაზე, პატარა ბავშვებს პრობლემა აქვს ხოლმე შობლებს, რომ აი ვერვა ცივა გარეთ და მაგას კიდე უნდა. ძალიან ფაქიზი მომენტებია რა. აი მომენტი, ფაქიზი მომენტებია. შეიძლება ერთი კონკრეტული მომენტი რაღაცა შეგეშალოს და მე ცოტა და დააზიანო. ფონაირა წავიდეს. ბევრი რაღაცა შეგვეშალა. ძალიან ბევრი ნიუანსია, ხო, რა თქმა უნდა. შობლებს ზოგადად და არ არის ეს ტრაგიკული, მე ასე მგონია, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანები ვართ ყოველ და რა თქმა უნდა შეგვეშლება, მაგრამ იქ მე მეთავარია როგორ მოვიქცევით ამ შეცდომის შემდეგ. ხა მე ვერჯერ მივსულარ და მითქვა ჩემი შვილისთვის, რომ ბოდიშიც აი ესე არ უნდა მოვქცეულიყავ. ამიცი მაი იგივე სურათ ხატებს რომ ხო მაგალითს ვაძლევ მე, რომ შენც რომ რამე შეგეშლება, სირცხული კი არ არის რომ აღიარო რომ შეცდომა დაუშვი და ახლა გამოსწორება. ბოდიშს ყოველთვის აქვს ის ძალა, რომელიც გგონია რომ ჩვენ არ აქვს. ბოდიში ყოველთვის ძალიან ძლიერი ინსტრუმენტია. და ეგ საზოგადოებას დღეს აკლია. ჩვენ ბოდიში გავდივარ და ჩემი შვილი ბოდიში როგორ იხდის ისი მესამე პატარა ბოდოში. ბოდოში. ბოდიში და ბოდოში. ხო და ბოდოში და გაგვერცა დრო და დასრულდა ჩვენი პირო. ბოდოში და დაგვითორდა დრო. მაგრამ ძალიან იგივე საკითხით ვაგზელებთ ჩვენს გადაცემას. ჩვენ გადაცემის შემდეგ ნაწილში რაზე ვისაუბრებთ? რამდენი ფული
ნამდვილი უნდა მივცეთ ბავშვებს, რომ არ გავაფუჭოთ და დათური სამსახური არ გაუწიოთ, მას ვასწავლოთ შრომის და ფულის ყადრი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საუბარი, რომელიც გავიზარდეთ, რომ ფული ხელის ჭუჭყია და არ არის საჭირო. თუმცა ფული ძალიან საჭიროა, უბრალოდ იმისთვის, რომ შენ კომფორტულად იცხოვრო. დიდი მადლობა აქ ირიძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. მოგიწვა დიდ და ლამაზ ოჯახს. თქვენ არის ბუშეტში, რომ მოხდეთ, იგიდან შეიძლება ვეღარ გავა. ჩვენ თანაც მოდით თბილისში, მოდით აკადემიაში, ბუშეტში მოდით და ვისაუბროთ ძალიან ბევრი. მადლობა, ყველა ძალიან მიყვარხარ და მადლობა იმ ჩემი ხედვისთვის, რომელიც თქვენი გაცნობის შემდეგ ჩამომიყალიბდა შემეცვალა. დიდი მადლობა. გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩვენ ისეთი ოჯახები გვეყოლება, რომლებსაც თავისი ბიზნეს და შესაძლებლობა აქვს, თუმცა მაგათი შვილები სრულიად ნულიდან იწყებენ და თავისი ცდილობენ ის სარჩო და ფული მოიპოვონ და არ გამოიყენონ ის ფული, რომელიც ოჯახში უკვე არის. მოკლედ რეკლამის შემდეგ არჩეულები ადამიანებით დაუბრუნდებით, რომლებიც თავის გამოცდილებას გაგვიზიარებენ დროებით.